დღეს ჩვენი სახელმწიფოს უმთავრესი ღირებულება და საზრუნავი თითოეული ადამიანია. ჩვენ ვქნით პენიტენციურ სისტემას, რომელიც ორიენტირებულია ადამიანის ღირსებისა და უფლებების დაცვაზე. დაბალაითურში დასრულდა პენიტენციური დაწესებულების მშენებლობა, რომელიც სრულად აკმაყოფილებს საერთაშორისო რეკომენდაციებსა და სტანდარტებს. დაწესებულება მორგებულია როგორც ბრალდებულთა, მსჯავრდებულთა, ისე თანამშრომელთა საჭიროებებზე. მსჯავრდებულები უზრუნველყოფილი არიან უმაღლეს განათლებაზე სრული ხელმისაწვდომობით, რასაც უზრუნველყოფს ციფრული უნივერსიტეტი, პროფესიული სასწავლო კურსებითა და ტრენინგებით, რაც რესოციალიზაციის გარანტია. სპორტულ აქტივობებში მონაწილეობის შესაძლებლობითა და თანამედროვე სპორტული ინფრასტრუქტურით, სამედიცინო მომსახურებით, მათ შორის სამოქალაქო კლინიკაში, ხანგრძლივი პაემნებისთვის განკუთვნილი კომფორტული სივრცეებით. დაწესებულების თანამშრომელთათვის შექმნილია ღირსეული სამუშაო პირობები, უფასო კვება, ტრანსპორტირება, თანამედროვე სპორტული ინფრასტრუქტურა, ჯანმრთელობის დაცვა. დაწესებულება სრულად არის ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე. დაწესებულებაში მოქმედებს იუსტიციის სახლი, სადაც როგორც მსჯავრდებულთათვის, ისე თანამშრომელთათვის ხელმისაწვდომია 50-ზე მეტი სერვისი. ჩვენ ნერგავთ საერთაშორისო სტანდარტებს. ვმუშაობთ ქვეყნის პროგრესისთვის.